მოგესალმებით პატივცემულო მეხუთე კლასელებო მშობლებო და მასწავლებლებო ჩვენ ვასრულებთ მეხუთე კლასის სახელმძღვანელოს პირველი ნაწილის მეექვსე პარაგრაფს პრაქტიკულად დასრულებულია ეს პარაგრაფი ეს იყო რიცხვითი სხივი ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენს ვიდეოებში თეორიულ ნაწილზე ამოხსენით საშინაო და საკლასო დავალებების ყველა ამოცანა და ბოლო ნაწილი დაგვრჩა 55 გვერდზე ეს არის ამოცანების ნიმუში მათემატიკური ვიქტორინისთვის მაშასე პირველი ამოცანა ჩავიფიქრე რიცხვი რომელიც 7 ციფრისგან შედგება გამოვაკელი 1 მივიღე რიცხვი რომელიც 6 ციფრისგან შედგება რა რიცხვი ჩავიფიქრე ესე იგი მე ჩავიფიქრე მილიონი ან მე კი არაფერი არ ჩავიფიქრე მაგრამ მე ჩავიფიქრე მილიონი რომელიც შედგება 7 ციფრისგან 1 1 2 3 4 5 6 6 0 და 1 იანი გამოვაკელი 1 იანი მივიღე 999,999. ეს იყო პირველი ამოცანა. მეორე ამოცანა. რამდენი ათასეულია მილიარდში? Ну, მოდი დავწეროთ ეს ჩვენი რიცხვი მილიარდი. 1 2 3 1 2 3 1 2 3. მოდი წავშალოთ 1000-ი, ხო? 3 0 წავუშალოთ და დაგრჩება ჩვენ რიცხვი მილიონი. ესე იგი მილიონი ათასეულია, მილიონი. მესამე ამოცანა წიგნის გვერდების გადანომრისთვის საჭირო გახდა 1999 ციფრი. 1999 ციფრი არის საჭირო. რამდენი გადანომრილი გვერდია ამ წიგნში? Ну ჩვენ ვიცით, რომ 9 გვერდი არის ერთ ნიშნა. ჩვენ მსგავსი ამოცანები მე მგონი მქონდა. ჩვენ ვიცით, რომ 90 გვერდი არის ორ ნიშნა. ანუ 9 გვერდი ხო არის ერთ ნიშნა? პირველი გვერდი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მეცხრე არის ერთ ნიშნა. ეხლა 90 გვერდი არის ორ ნიშნა. მეათედან 99 გვერდამდე. აჰ. 90 ორ ნიშნა გვერდის გადასანომრად ჩვენ გვჭირდება რამდენი ციფრი? 90 გამრავლებული 2-ზე. ეს იქნება 180. სულ ჩვენ დაგვჭირდება 189. ეხლა დაშვირდათ 1999. ესე იგი, მოდით 1999-ს გამოვაკლოთ 189 და ჩვენ მივიღებთ 1800 ციფრს. ეს ციფრები უკვე იქნება 3 ნიშნა. ესე იგი, ჩვენ ახლა 3-ჯერ 3-ზე რომ გავყოთ, ჩვენ მივიღებთ 1800-ი გავყოთ 3-ზე, ჩვენ მივიღებთ 600 გვერდს. ესე იგი, ამ წიგნში არის 9 ცალი ერთ ნიშნა გვერდი, 90 ცალი ორ ნიშნა გვერდი და 600 ცალი სამ ნიშნა გვერდი. ესე იგი სულ არის 600 პლუს 90 პლუს 9 გამოდის 699 გვერდია. 699 გვერდია და ყველა ჩემი ფლომასტერი უკვე მარკერი უკვე უვარგისია. ჭირდება ახალი მარკერები შემდეგი გაკვეთილისთვის. მოდით ნახოთ მეოთხე ამოცანა. ორი რიცხვის სხვაობა 12 მილიონით ნაკლებია საკლებზე და 5 მილიონით მეტია მაკლებზე. იპოვეთ საკლები და მაკლები. ესე იგი, დაუშვოთ პირველი რიცხვი ჩვენ გვაქვს A. ეს არის მეოთხე ამოცანა. დაუშვოთ პირველი რიცხვი არის A, მეორე რიცხვი არის B, A-B უდრის C-ს. ჩვენ ვიცით, რომ C არის 12 მილიონით ნაკლები ვიდრე A, ესე იგი A არის C პლუს 12 მილიონი. ჩვენ ვიცით, რომ C არის B პლუს 5 მილიონი, ანუ B არის C მინუს 5 მილიონი. ხომ სწორია? სწორია. ესე იგი, მოდით ახლა A-სა და B-ს ნაცვლად ჩავწეროთ შესაბამისად მათი გამოსახულება C-ს მეშვეობით გამოსახული, ხო? წარმოდგენილი C-ს მეშვეობით. ესე იგი, A-ს ნაცვლად წერთ C პლუს 12 მინუს C მინუს 5. C მინუს 5. და ეს იქნება, ესე იგი ისევ C,
ხო სწორია, აქ C + 12, რადგან A არის C-ზე 12 მილიონით მეტი, აქ არის C - 5, რადგან B არის C-ზე 5 მილიონით ნაკლები. ესე იგი, როდესაც ჩვენ ეს დავიმახსოვროთ და დაგჭირდება ჩვენ ძალიან მარტივი წესია, როდესაც ფრჩხილებში ჩვენ გვაქვს მინუსი, ხო? როდესაც ფრჩხილებს გავხსნით, ჩვენ ამ ნიშნებს, ამ ფრჩხილებში მყოფ წევრებს შეუცვლით ნიშნებს. Ak ces ხო არაფერი არ უწერია, ჩათვლით რომ უწერია პლუსი. Ak 500 უწერია მინუსი და როდესაც გაიხსნება ფრჩხილი, მოშორდება ფრჩხილი. Ces შემდეგ მინუსის ნაცვლად დაჯდება პლუსი. ესე იგი ces + 12 - c + 5 უდრის ces. C - c მიდის 0-ია, ესე იგი c უდრის 12 + 5 17. 17 უდრის ეს C. ესე იგი C უდრის 17, აქედან გამომდინარე A უდრის C + 12, ანუ 12 + 17, ეს იქნება 29 და B უდრის 17 - 5 12. ანუ ასეთი ამოცანა. ეს ამოცანა ოდნავ არ ჯდება თქვენი მეხუთე კლასის პროგრამაში, სიმართლე გითხრათ. Და მე ამ ამოცანას გადავიტანდი ცოტა შორს, რომ უფრო ადვილად ამოხსნათ თქვენ ეს ამოცანა და გეყოთ ამ ამოცანის ამოსახსნელად ცოდნა. მეხუთე ამოცანა ვნახოთ. რამდენი ციფრის გამოყენება დაგჭირდება ყველა სამნიშნა რიცხვის ჩასაწერად? ჩვენ გვაქვს სულ 900 სამნიშნა რიცხვი. 900 გავამრავლოთ 3-ზე და ჩვენ დაგჭირდება 2700 ციფრი ყველა სამნიშნა რიცხვის ჩასაწერად. ეს იყო მეხუთე ამოცანა. მეექვსე ამოცანა. რატომ ეწოდება ათობით ნატურალური რიცხვის ციფრებით ჩაწერის იმ წეს, რომელსაც თქვენ იყენებთ ათობითი? რატომ ქვია პოზიციური? Ну, ათობითი ქვია, ჩვენ ვიყენებთ 10 ციფრს და ყოველი მომდევნო თანრიგის ერთეული წინაზე, ხო? აჯერ მეტია. Და პოზიციური არის იმის გამო, რომ ყველა ციფრს, ხო, ყველა ციფრის მნიშვნელობა არის დამოკიდებული იმ მდებარეობაზე, რომელიც მას უკავია ციფრში, ანუ პოზიციაზე. ამიტომაც ჩვენი სისტემა არის პოზიციური. მეშვიდე აღსენი, რას ნიშნავს ციფრო ინფორმაცია? ინფორმაცია ეს არის შეტყობინება. შეტყობინება, ახალი ამბავი, მონაცემი რაიმეს შესახებ. რა დანიშნულება აქვს აბაქს? ეს არის სანგარიშო, როგორც სანგარიშო. Რას ნიშნავს სიტყვა ციფერბლატი? ციფერბლატი სხვადასხვა გერმანული ციფრი და ნიშნავს დანაყოფებიან ფირფიტას, როგორც ჩვენ გვაქვს საათი, კლასიკური გაგებით, არა ელექტრონული. მეათე, ოთხი მეგობარი ერთმანეთს შეხვდა, თითოეულმა დანარჩენებს ხელი ჩამოართვა, რამდენი ხელი ჩამოართვა შედგა. ესე იგი, მე შენ ჩამოგართვი ხელი და შენ მე რომ ჩამომართვი ხელი, ეს არის ერთი ხელის ჩამორთმევა, ხო? ესე იგი, თითოული ამ მეგობართაგანი, ოთხნი იყვნენ, ჩამოართვებს ხელს 3-ს. 4 უნდა გავამრავლოთ 3-ზე და გავყოთ 2-ზე, რადგან მე შენ რომ ჩამოგართვი ხელს და შენ მე რომ ჩამომართვი ხელს, ეს არ იქნება ორი ხელის ჩამორთმევა, ეს იქნება სინამდვილეში ერთი ხელის ჩამორთმევა. ანუ 4 უნდა გავამრავლოთ ჩვენ 3-ზე და გავყოთ 2-ზე. ეს იქნება 6 ხელის ჩამორთმევა. მე-11 ამოცანაზე გადავიდეთ, ეს იყო მე-10 ამოცანა. მე-11 ამოცანაზე. ხელებზე 10 თითი გვაქვს, რამდენი თითი იქნება? იქნება 10 ხელზე. Ну, 10 ხელზე იქნება 30 თითი, თუ ადამიანებზეა საუბარი, ხო ალბათ. 50 თითი იქნება 10 ხელზე. წელიწადის რამდენი თვე შეიცავს არანაკლებ 30 დღეს? 11, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენი ლამაზი თებერვალი ხან 28 დღიანია, ხან 29 დღიანია 4 წელიწადში ერთხელ. და მე-13 ამოცანა 4 ერთნაირ ყუთში 15 კილოგრამი დამწვარი, რამდენი კილოგრამი დამწვარი იქნება? 12 ასეთ ყუთში. Ну, 4 ერთნაირ ყუთში 15 კილოგრამია და ეს 15 უნდა გავამრავლოთ 3-ზე, რა თქმა უნდა, ხო?
რადგან 4-5-ში ამდენია, 12-ში ამდენია. ესე იგი, რომ გავიგოთ, ესე იგი არის 4-4-ად დაყოფილი. 12 გავყოთ 4-ზე, მივიღებთ 3-ს, 15 კილოგრამს გავამრავლებთ 3-ზე, მივიღებთ 45 კილოგრამ ნამცხვარს. 45 კილოგრამი ნამცხვარი წარმოგიდგენიათ? Ra saintereso matvis visats uqvars namtsqvari, magram chven gvaxsobs rom namtsqvari unda migirtvat somierat. 45 kilogrami eqopa albat dit klass da am klassis qvela mastavlebels. Mashas zirpaso megobrebo pativtsemolo mekhute klasselebo mshoblebo da mastavleblebo, amit chven davasrulet ჩვენი სახელმძღვანელოს მე-6 პარაგრაფი, სულ ჩვენ მქონდა 1 2 3 4 5 6 ვიდეო. პირველ ვიდეოში შევისაუბრეთ თეორიულ ნაწილზე, მეორეში და მესამეში ჩვენ საკლასო ამოცანები ამოვხსენით, მეოთხეში და მეხუთეში საშინაო ამოცანები ამოვხსენით და მეხუთეში დამატებითი ამოცანები რუბრიკიდან მოვემზადოთ მათემატიკური ვიქტორინისთვის. თუ თქვენ ატარებთ ამ მათემატიკურ ვიქტორინას და თქვენი მასწავლებლები შეარჩევენ შესაბამის საინტერესო ამოცანებს, მაშინ წარმატებას გისურვებთ. ჩვენ კი შევხვდებით ვიდეოების უკვე შემდეგ სერიაში. ეს იქნება მე-7 პარაგრაფი, 56 გვერდი, სადაც ჩვენ ვისაუბრებთ ნატურალური რიცხვების გამრავლებაზე და გამრავლების თვისებებზე. მაშასე მოვემზადოთ ჩვენი შემდეგი უკვე შეხვედრებისთვის, რომელიც იქნება სულ მალე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.